მას გამოუდნენ ისას დანსადუკებელები, რომლებიც ამბობდნენ, რომ კდრეთით გაცოცხლება არ არისო და მოჰკითხეს მაგა. მასავლებელო, მუსამდო გიწერა, თუ მიმეს ძმა მოუკდება და თუ მონაკდომის ცოლი უშილო დარჩება, იგი იმაში მონაკდომის მამ თავის მი დედაკაცი ითხოვნოს და თავის მას ნასლი გაუგზელოს. იყო შვიდ ძმა. პირველ ძმა მითხოვნა დედაკაცი და მასილები არ ექნა, კაცი კი მოკდო. მასკან იგი დედაკაცი მეორე ძმა მითხოვნა და ის ძმას მოკდო. მაგასაც მასილები არ ექნა და ეიგრეს მესამესთან. შვიდმა ძმამ ითხოვნა იგი დედაკაცი და მასილები არ გაუჩნდა. ენქ უკანახიანს კი დედაკაცი მოკდო. გასოცხლებაში რახანას კუდრები გასოცხდებიან, რემე ძმის ცოლი საქნია იგი დედაკაცი, ჩუნკი შვიდი ძმას მაგითავი ეთხოვნა. ისამ მაგად პასუხად უთხრაყე. ჰემი ბეირამასტებით, რომ არისით დაწერულები და არს ღმერთის ძალაისი. რახანას კვიდრეთით გაცოცხდებიან, იგი იმაშინ არს გაათხიბენია და არს დაასახლებენია. ისინიც საშინაქნარ ანგელოზები ვიქნებიან. კვიდრების გაცოცხლებაზე მუსა წიგში ასაკი კითხავ ღია, როგორ ღმერთმა ბუჩქიში გაიუთხრა: მე ვარ ღმერთი იბრაჰიმისი, ღმერთი ისააკისი და ღმერთი იაკუბაისი. ღმერთი კვიდრების ღმერთი კი არა, არამედ ცოცხლების ღმერთია. იგი იბეითას თქვენ შეჰდით შესტომაში. დინი აალიმებით ერთ-ერთი რემინის ისმენ და მაგათ ეშაც და დაინახა, რომ ისან კარგა უპასუხაყე, დოუახლოუდა მაგა და მოჰკითხა: სნებეში რემენია მთავარი? ისა მას მაგა უპასუხა: სურუმ სნებეში მთავარი ეისერის და ისმინ ისრაელ, უფალი ჩონ ღმერთი, უფალი ერთია და შეიყვარე უფალი ღმერთი შენი, ვითოუ შენ გულით, ვითოუ შენ სულით, ვითოუ შენ გონებით და ვითოუ შენ ზალით. ეს არის მთავარ სნება. მეორე კი ეისერის: შეიყვარე შენ ახლობელი, როგორ შენ თავი გიყვარს. ეი მიგანდით, მსნება არ არის. იგი დინი აალიმა უთხრა ისას: გაია მასწავლებელო, ჭეშმარიტით კი შენ, იგი იმბეი, რომ ღმერთი ერთია და ცხო არ არის მაგის გარდა, და გიყვარდეს ღმერთი ვითოუ გულით, ვითოუ გონებით, ვითოუ სულით და ვითოუ ძალით, და გიყვარდეს ახლობელი, როგორ შენ თავი. ეი მსნებები, ვითოუ დააწერ კურბანებზე და სხვა ყურბანებზე მეტია. ისამ, რომ დაინახა მაგამ გონივრულად უპასუხავო და უთხრა მაგა: შენ ღმერთის სამეფოისგან შორს არ დგახარ. იგი იმაშინც უკან მიმე ვეღარ გაბედა ისაიბე ირამე მოკითხა: ისა ტაძრის ეზოში ასწავლიდა და ამბობდა: როგორ ამბობენ დინი აალიმები, რომ მესია დავუთაიშვილიავო? ჩუნკი თუთან დავუთამ თქოსული წმინდაითი. უთხრა უფალმა ჩემ უფალს: დაში ჩემ მარჯვნივ, სანამ შენ დიშმნივ, შენ ფაყეუქე არ დავაწენ. თუთან დავუთა მაგა უფალს ეძახის, და როგორღა ისკეთება მაგის შილი? მეუ ხალხი მაგა სიამოვნებით უსმენდა. ისა მაგათ ასწავლიდაყე და ებნებოდაყე: გოფთხილდით დინი აალიმევ, რემნევცას უყვარს გეგზელ ხალათით დარნუვა და ბაზრევში სალამი აღება. ეიგრე სინაგოგევში წინა ადგილევზე და სუფრევზე კი განსაკუთრებულ ადგილევში დაშდომა. რემნების ქრივები სახლეევ გადაჭამენ და ხალხები დაანახებლა დიდხანს ლოციობენ.
და ჰეგენი უფრო დიდ შეზას მიაღებენია. ისა ნაზირი დანაგრიე ყუთი პირდაპირ ისდა და ხედავდა ხალხი როგორ აგდევდა ყუთიში თეთ. ბევრი დიდრები ყუთიში ბევრი თეთრი ყრიდნენ. მოუდა ერქესი ფქრივი დედაკაცი და ჩააგდა ორ ლეპტა. რემენიც კოდრანთის ქთონა არის. ისამ დოუძახა თავი შააგირდევ და უთხრა მაგათ. სიმართლეს გებნებეყეთქენ, რომ ექესი ფქრივი დედაკაცმა გუთიში სრუისგან ბევრი თეთრი ჩააგდა. ჩუნკი სრუმ თავი თეთრი ბევრობით ჩააგდა. მაგამ კი თავი გაჭირებით ჩააგდა, რაც კი რამე აქონდა სრუ თავი საჭმელი თეთრი.